კაცია ლაშა ვარ. ლაშა. ჟოზე. პაროლი გითხრა? ვიღებთ ორ კვერცხს, მთქვილს, შაქარს, ვთქვებთ, თქაფთქუფ, თქაფთქუფ, თქაფთქუფ. ხო, მე ვყოფილვარ, ხო. მომისმინე ახლა რა ქენ დარეკა იმან. ხო, ესე იგი 6 საათზე ბარში ვხდებით, ხო? კარგი, წავედით, კარგი. თეკლა კიდე არ შემოსულა? არა. რას აკეთებს რამდენ ხანს აივანზე? ქვევით კაცები არიან, ხო? და ეტყობა იმათ ეპრანჭება. თეკლა, ამდენ ხანს აივანზე რას აკეთებდი? ორი პერანგის გაფენას ამდენი დრო უნდა? არა ელენე, იცი რა მზე იყო და გადავწყვიტე გავირუჯები მეთქი და ხო იცი როგორ მიხდება მე რუჯი. ხო, ძალიან. აი ელენე, გახსოვს შაშან ზღვიდან რო ჩამოვედი, როგორი გარუჯული ვიყავი, ყველა მე მიყურებდა. შაშან ზღვიდან რო ჩამოხვედი თეკლა, ისეთი დამწვარი იყავი, რომ ხალხი მიყურებდა და არ გინდა აუზზე წავიდეთ და გავირუჯოთ. აუ, ხო, რა კარგია წავიდეთ აუზზე. აუ, ხო, ლაშა შენ არ გინდა? აუ, ხო. თან თეკლა ლაშა საცურავ კოსტიუმით რო იქნება, მაგრად გავერთობთ. ნუნუსაც რო უთხრათ წამოვიდეს არ გინდა? მათემატიკა სხვა გავწერე რა. კარგი, ნიკა, მოემზადე, აუზზე მივდივართ. უნდა მაყვინთავოთ? არა, ნიკა. აბა უნდა დამახრჩოთ? არა. აბა მაღლიდან უნდა გადმოვიგდოთ წყალში მუცლი? ნიკა, საიდან მოიტანე? მიდი, მიდი, რა ვიცი, ორი წელია წესი რადგანაც არ წაგიყვანივეთ ხან ჩემ თავს ასე მინებ ისა ესა. კარგი, მიდი, მოემზადე, წავიდეთ აუზზე, მიდი. და ნიკა, ის რა ქვია, კამერა არ დაგრჩეს. რა გვინდა კამერა, ლაშაბიძე ხომ მოდის? რა რა იყო ახლა ეგ? რა ვიცი, მსუქნები ხო არ იგზირებით? ელენე, აი ცოტა კიდე გავირუჯე, შეხედე? აი. აა. ვაიმე, რა შემიძლია დავიტანჯე რა. ვაიმე, კიდე მივარტყი ხო? თეკლა, ისა ელენე რა კარგია სახლში რო დავხვდი, რაღაც უნდა გკითხო შენ. მომისმინე, რა მაინტერესებს? ბორს რეჰანი უნდა? არა, პა. არა, კარგი. მაშინ არაფერი არ გინდა. წავედი, კარგად იყავით. მარტო გავალ სახლში, კარგი. ისა, პაატა, აუზზე მივდივართ და არ წამოხვალ? აუზზე? ხო, კარგი იდეაა. აუზზე! მაგარია, ხო. მაგარია, აუზზე ძალიან მაგარია, ხო. წამოვალ, აბა რას ვიზავ? პაატა, ესე იგი შენც მოდიხარ, მაშინ მეც მოვდივარ. ხო. თეკლა, შენ ხო ისედაც მოდიოდი. ხო, მაგრამ ეხლა უფრო მოვდივარ. ლაშა, რას ვიზავ, იცი? იმას ჩავისმო, რა ქვია, ჩემ საცურავ ტრუსებს, რა მაგარია, ხო? ლაშა, მოდი. მიდი, აბა რა. აა. ხო. კარგი ვეტყვი. აა ისა, პაატა, ბატონო. იქნებ ის სამკუთხედის საცურაო ტრუსები არ ჩაიცვა რა. ე, ნუ კარგი, არ ჩავიცვამ, ხო. მაშინ იმას დავიხურავ, რა ქვია, რეზინის ქუდს, ჰა? რეზინის ქუდი? კი, ხო, კი, კარგი, აუ, რა მაგარია, წავედი მე მოვემზადები, რა მაგარია, აუ, ზე! აუ, ზე! რა მაგარია! აუ, ზე! აუ, უფრო აიღე, აუ, ზე! ძალიან მაგარია, წავედი, აბა მოვემზადები. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, აღარ შემიძლია. ლაშა, გაარტყი ხო? ვიცი. რა არის რანაირად მოძრაობს ეს რაღაცა შლოპანცებია, ეს ბიჭი თვითონ რო აგაიგე და ვერ მეღუნტულებ ვერ დავდივარ. დაშვები ბავშვი. ა? ა როგორია? ჰა? ლუსმანს გავხარ. მე მოისვენე ეხლა, გაიგე რას გეუბნები? უყურე ამას, მოისვენე შენ. ლუსმანს გავხარ. არ გინდა ეხლა. შენ კიდე რას შვები, რას აკეთებ? ჰა, როგორია ეხლა ეს შორტები და ქუდი, კაი ერთმანეთთან, ჰა? კი. კარგია, შორტები კი, ხო მიქნება, ხო? კი, ძალიან ზედმეტი ხო არ არის რამე, ან ჰა ქუდი ან შორტი. არა, შორტებიც კარგია, ქუდიც შენახად მე მგონი ზედმეტი. არის, კარგი, მოეცი მაგ მაიმუნობას ეხლა და ადექი გადი გარეთ მზე გელოდება, მიდი. გადი, მზე მეუბნებოდა წერა ლაშა გამოუშვი, ლაშა უნდა გამრუჯო, მიდი. მიდი, ადექი, გადი. იყოს, არ მინდა, აი არ გინდა, არ მინდა, პატარა ეს სხივით მეყოფა მე, აჰა. რა სხივი გეყოფა? ადექი ეხლა გაიხადე გეუბნები. აჩერდი, ნუ მეჯიკავები კაცო, გაჩერდი ეხლა ერთი წუთი დამაცადე. ეხლა აგიხსნი ყველაფერს. ნიკა, მიდი შენ შენი ნივთები ჩაკეტე კარადაში და დადას მიეცი გასაღები, მიდი. ადექი. რო აიტეხე, გაიხადე რომ. დაიყო მერე რა მოგივიდა? ვერ გავიხდი, მწვენია. მწვენია და იმიტომ. არ მიხდება სიშიშვლე. უყურე ეხლა. ო რა. რა სიშიშვლე არ გიხდება ლაშა, ფაქტიურად ბრგე ხარ, გაიგე? ხო. მიდი. კი არა. მიდი ლაშა, გაიხადე. არა მეთქი. ლაშა გაიხადე მეთქი გეუბნები. აი. მიდი. აი რო გეუბნები რა. ნუ დავციმი. კარგი, არ დაციმი ხო, ერთით რა გეხვეწები? შეხედე რა. კარგი, ლაშა რა ვქნათ იცი? მაშინ რა ნაბადს მოგიწარ, გინდა? ჰა? ნაბადი არ გინდა მოიწარ? რაც მინდა ნაბადი. რა ვთქვი, ნაბადი არ ნაბადიანი ვაშკაცი იქნები მერე, არ გინდა და ისე გადიქვი იმაში, რა ქვია, აუზზე, ჰა? წავედი მე სახლში დავანებე. სახლში წახვედი, მოიცადე ერთი წუთი, მოდი აქ წახვედი, მოდი აქ დაჯექი ერთი წუთი. დაჯექი აქ, მოდი აქ. დაჯექი მოვიფიქრე. რა მოიფიქრე? შეისუნთქე. შესუნთქული მაქვს უკვე. კარგი, მაშინ ესეთი დაჯექი. მომისმინე ეხლა რა შვებით. მე ეხლა გავალ აუზზე, გაიგე? და გადახვდები წყალში და დავიწყებ მიშველეთ ვეღშობით ხო, გაიგე? ხო. ხო და მერე შენ ამ დროს გამოვიპარე და ჩახტი წყალში. გაიგე? მაგრამ პრინციპში რაც უნდა ეხლა მიშველეთ ვეღშობი რა, ესე რომ გავალ ეხლა მაინც მე დამიწყებს ყველა ყურებას. ხო, ძალიან კარგი იდეა, მიდი. მიდი, მოდი ხარ, კი, მე აქ დაგელოდი. რას ქვია დამელოდები, ლაშა ადექი ეხლა ნერვებს თუ მიშლისო და გაიხადე ლაშა. ლაშა ადექი. აჩერდი ეხლა. ლაშა ადექი, გავიხადე ლაშა, რაღაც სირცხვილია მართლა. რა სირცხვილია ყველა ესე ვარ, კაცო გაიხადე. აი, რო გეუბნები, მე ხედავ რა თვალებით გვიყურებ და. ხედავ, ხო, ხედავ, თვალებზე ეწერა რა ფსიქიაო, ხო. აი, შენ დამციმი და გარეთ რო გავალ იმ ხალხს რა გააჩერებს მერე. კარგი, ხო, კარგი, აღარ დაგციმებ, ხო. აღარ დაგციმებ, ოღონდ სხვებმა თუ გაიცინეს და მე თუ იმათ სისიძე გამეცი და ეგ არ ითვლება იცოდე, კარგი? ხო? შევთანხმდი, მიდი ერთის გეხვეწები რა ერთის. აი, ერთი ხა შენ ნერვებს რომ მიშლი მეთქი გეუბნები, ე. დამანებე თავი. ვა, ბავშვი. ა, კიდე არ გამოუცვლია. არ იცვლის და რა ვქნა ეხლა რა გავაკეთე. რა არის, რა? ზურგზე ცუქარია. შენ? მეც. ლაშა ბიძა, იცი რა მოვიფიქრე? ძალიან სწრაფად გაიქეც ისე რომ ვერავინ ვერ დაგინახოს და ჩახტი წყალში. ნუ ძალიან რა, სწრაფად. სწრაფად რა. როგორც შეგიძლია ნელა. ხო. და მარტო თავი ქონდეს ამოყოფილი, თავზე არ გეტყობა ესეთი სუქანი რო ხარ. ბავშვი მართლაც გეუბნება, ხო იცი შენ? და თავს მართლა არ გეტყობა, ხო, სუქანი რო ხარ, არა მოყო თავის გარდა არაფერი. აბა შენ რა გონი, ნეპტუნი რატო არ ამოდიოდა წყლიდან, ჰა? რა გონია? კარგი რა გამანებეთ მე ჩავედი. ბავშვი, გინდა აქედან საჩხაპემდე ვინ მიასწრებს შეგეჯიბრო, ჰა? ცირბილით? ცირბილით კაცო, არა, რა ცირბილით მოდი აქ ტანტალით. დადექი. აი ესე დადექი. უყურე ეხლა. აი ესე მიდივარ. ტან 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 მზად ხარ? კი. წავიდა. ტან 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 ვერ გამასწარ, ვერ გამასწარ. ტან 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 ვერ არიან ეს. რა იყო პაატა, რა არის? ლაშა მარჯვენა უკანი ცივი ყოფილა და არ შეგეშალო. აი. იკოცო. გამარჯობა. თათია სად არის? რაღაც საქმე მაქვს. რა საქმე გაქვს? მე მითხარით. ჟოზეს ნამცხვარი მინდა ვიყიდო. აა, მე მეგონა რაღაც სხვა საქმე გქონდათ. იქ სამზარეულოშია და გამოვა. აი ბატონო პროფესორო, თქვენი შემთვარი ნაყინი. მადლობა. ხელი არ მინდა მეთქი მას. აა, ხო. თათია. თათია. მე მგონი ჩემი ცოლი მირიგდება დღეს უნდა მოვიდეს. ხო და მინდა დავახვედრო ცოტა ჟოზეს ნამცხვარი, ცოტა შამპანური და ცოტა პოეზია. კი, ჟოზე. ჩაცე მოკოკრდა! შავი ღრუბელი. მაგრამ მზის სხივმა მაინც გახია. გახია? ხო. შენს დაბრუნებას დიდხანს ველოდი, რომ მაწვალებდი, ჩემზე ახია. როგორ ხარ? კარგია, მაგრამ ცოტა ახია. აი, ფრიდო, შენი ხმა ქუჩის მეორე მხარეს გავილა. ხო, გამარჯობა, რა კარგია რომ მოხვედით საბატონო. დღეს სარეცხს ვფენდი და პერანგი ჩამივარდა და თქვენს აივანზე ხომ არ დავარდა. შეგიძლიათ ნახავთ? კი, ნახავ და თუ იქნა ამოგიტან. მადლობა. არაფერს. თათია, ჟოზე გაქვს ჩემი მზარისთვის მინდა. არა. აბა ეგ რა არის? ეგ მე მიმაქვს თქვენ და გაგვიანდათ ქალბატონო. თათია, ამას ყურადღებას მომიაქცე, მე წავიღებ. უკაცრავად ნამცხვარი მე მიმაქვს. მე წავიღებ ამ ნამცხვარს, ფრიდონ, მეზობლები ვართ და ნამცხვარს გულისთვის ნუ იჩხუბებ. კარგი? მე წავიღებ. მე პირველი მოვედი და ნამცხვარს მე წავიღებ. აქ საცხოვრებლად ფრიდონ პირველი მე გადმოვედი, ამიტომ მე წავიღებ. იცით რა ვქნათ? შუაზე გავყოფთ და ნახევარ-ნახევარი წაიღეთ. თათია, ნახევარი ნამცხვარი ეყოფა ჩემ ემზარს, ამ თასავით კაცს, კაცი 1.66 სანტიმეტრია. აი ელენე, ნახე პაატას წითელი როგორ უხდება. კი, პაატას ძალიან უხდება წითელი. თეკლა, შენ სერიოზულად ამბობ? ხო. ხო, ძალიან უხდება პაატას. ძალიან. ელენე, ელენე, ეს სკოლაში ვაიმე ნიკა არ არის? ნიკა! ნიკა ჩამოდი მაქედან. ნიკა არ დაგინახო გადმოხტე. ნიკა! ნიკა, არ დაგინახო მეორეჯერ ეგრე გააკეთო. ამოდი წყლიდან. ვაიმე, ვაიმე, ფეხი, ვაიმე, აღარ შემიძლია გავიტანჯი რა. რანაირად დებენ ამ შეზლონგებს რა არის? როგორ? ვაიმე, პაატა კიდე მიატყე ფეხი. მივარტყი აბა რა ვქენი, ვაიმე. პაატა მოხვედი? ხო, მოვედი რა, ხო მოდიან ხოლმე ადამიანები და მეც მოვედი რა. პაატა, რას აკეთებ? ჰა? რას აკეთებ? რას ვაკეთებ და მინდა რომ გზისკენ ვიყო ცხვირით პირდაპირ, ზუსტად, ხვდები? რატო? იმიტომ რომ მერე ჩრდილისგან თეთრი სამკუთხედი მიჩნდება ხოლმე და. ნიკა, მოდი, არ დაგინახო კიდე წყალში ჩახვიდე. ხო ხედავ როგორ გცივას, ნუ გაკანკალებ. მოდი არა, არ მცივავს. რა არის? უყურე. აა, ბატა, შენთვის არ გინდოდა დასალევი? გამარჯობა. არ მინდა რა, დიდი მადლობა. არ მინდა რა დასალევი. წეღან მე და ნიკო ვთამაშობდით იმას ჩაყვინთობანას ხო და იმდენი წყალი ჩავყლა და რა დასალევი აღარ მინდა არაფერი ხო. ხო მოვიგე მოუგე შეისთვის აბა ხო. ხო მაგრამ შენ ზევიდან ვერ გადმოხტი. ვერ გადმოხტი კი არა არ გადმოხტი. რა არის ეგ რა საბავშვო რაღაცაა გადმოხტობა რა არის ვერ გავიგე. მოიგონა ეხლა რისი გადმომხტომი ხარ შენ რისი გადმომხტომი ხარ? შენ ხალათიანო შენ მოდი. მოდი. უყურე რა გინდა აბა რა გინდა? მოდი აქ, მოდი, ხალათიანს უყურე. მოდი დადექი აქ, მოდი აქ მიჭყვიტინებ მზე, მოდი. მოდი დადექი, ცოტა კიდე, ცოტა გამოიწე, ცოტა. ხო, კარგი. აუ რა არის, ლაშა, რამხელა ჩრდილი გაქვს, შენ ცივდა, წადი არ მინდა დამანეკე. წადი დამანეკე. რას მიყურებ შენ მე? თქვენ არ გიყურებთ, უბრალოდ იმ მიმართულებით ხართ, საითაც მე ვიყურებ. ხო. ნამცხვარი მე მიმაქვს. არა მე მიმაქვს. თათია, ნამცხვარი მე მიმაქვს. კი ბატონო. აი, ამ ხნის კაცი ვარ, ხო? ხელოვანი კაცი, კულტურის დამსახურებული მოღვაწე. და არა გვაქვს დაფასება ამ მსახიობებს რა. ნამცხვარს მეტავი. აი, ბატონო პროფესორო, ქალი ვარ და არ უნდა დამithმოს, ვაჟკაცი არ არის? აი. მე ქალბატონისთვის მიმაქვს. მე ქალბატონისთვის. ამას ვაჟბატონისთვის. ვაჟკაცია ემზარი. ძალიან დიდი. ხო და დაუთმოს ქალბატონს. იცი რა, არ მაინტერესებს რომ ვინ ქალბატონია ეს და რა ჩემი საქმეა ვინ გინდა ის იყოს. ახალია ხო? ველაპარაკოთ. აი, რა უნდა გითხრათ ეხლა მე თქვენ და თათია, მომიტანე ნამცხვარი მე მიმაქვს. არა თათია მე მიმაქვს. არა, მე მიმაქვს ნამცხვარი. თათია, შვილო. აი აქ გავდე ეს ნამცხვარი და ვისაც გინდათ აიღეთ. ფრიდონ დაჯექი. არ წახვალ? არა. ფრიდონ დაჯექი. ჯერ შენ დაჯექი. დაჯექი შენ. აჰა. ხო. ფრიდონ. ამხელა ქალი ვარ და ჯერ არავინ არ გამილანძღია სტურუების გარდა. ისინიც იმიტომ გავლანძღე, რომ შაქირიშვილებს რო ვლანძღავდი, იმათი მხარე დაიჭირა. ჯინჯაქიშვილები და დათუაშვილები იმიტომ გავლანძღე, სარდაფის გამო გავლანძღე. მერე რომ მოვდიოდი გაბრაზებული გზაში შემხვდნენ კაკულიები და ისინი ჩემომელანძღა და ძალიან გთხოვ ეხლა შენ თავს ნუ გამალანძღვნებ, არა ვარ ეგეთი ქალი, იცი შენ ეს კარგად. თათია, მოდი ამ ნამცხვარს მე წავალ, თქვენ სიტყვას გაფუჭდება. კარგი. რო? რაც აკეთებ რა არის? ბატონო პროფესორო, რა არის ეს რა? გავიქცეთ, თორემ ცუდი რამე მოხდება. თათია. აი მე რა უნდა გავაკეთო დაჯექი ეხლა, დაჯექი რა. რა არის არაფერი აქ არის. ესე იგი შენ პასტა ვერ გადმოხდი, ხო იქიდან ვერ გადმოხვდა, ხო? არა, ეშინია. ეშინია, ეშინია იმიტომ ხო? მე რა მეშინია, ვის ეშინია გამანებე. ოი საპაატა მართლა გეშინია. რა მეშინია, თეკლა საიდან მოიტანეთ ვერ გავიგე რა, საიდან. კარგით რა დაანებეთ ადამიანს თავი ეშინია. არ მეშინია რა, რა ვის მე მეშინია რას ლაპარაკობთ? თქვენ იცით ბავშვობაში მე რას მეძახდნენ, ჰა? რა, ცხვირას? ყოფილას? წოპეს? ციპის? კარგით, ეხლა გამანებე თავი არაფერსაც არ მეძახდნენ. ხო, არაფერსაც არ ეძახდნენ. დაიწყე რა, ამათ ხო მეტი რა უნდათ, რაღაცა წამოხსდეს ადამიანს რა. ვაიმე ლაშა ის გახსოვს მამამ ქობულეთში რო წაგვიყვანა და პლაჟზე არხი რო გაიყვანე. ვაიმე ლაშა რა არხი გაიყვანე? მიდი მოყე, აბა მიდი ეს რა არხი გაიყვანე, მიდი აბა მოყე. რა? მიდი, მიდი. რა არხი გავიყვანე და იცი როგორ გავიყვანე? აბა. როგორ? პარაშუტით მინდოდა აფრენა. ხო და პარაშუტით რომ მინდოდა აფრენა, პარაშუტს გამოვეები და ხო და კატერი ხო გავიდა ზღვაში. ხო და რო დაიჭიმა ეს თოკი რო დაიჭიმა, ხო? ხო მერე მე ვეღარ მოვასწარი ახტომა. მე ვეღარ მოვასწარი ახტომა. ხო ამ პარაშუტმაც ვერ ამწია ბოლომდე. ხო და ესე ბოლომდე გავედი და გავიყო. აი ესე გავიყვანე არხი. ლაშა და ის გახსოვს? წალყევით რო გეშინოდა და რო ამორბოდი რა რა რა. მიდი მოყე რა, რა ხდება რა არის? მე კი არ მეშინოდა, ტალღებს ვიტყუებდი ზემოთ ვიტყუებდი, მე რო ამორბოდი, მე მომყვებოდა მარტო ტალღები. არა, ჩემს კი არავის არ მომყვებოდა, მთხოვდნენ ეხა იქ რომ აბა ერთი გამოიქეცი და ამორბოდი მეც ეს და მომყვებოდა. ისეთი გახარებული ვარ, რომ ვირიგდები. იცი რა, მე პირობას გაძლევ, გამოვსწორდები. აღარ დავაგვიანებ. აღარ დავლევ. ტყუილსაც აღარ ვიტყვი. იცოდე, ბოლო შანსს გაძლევ. ხო, რა თქმა უნდა. ბოლოს წინა, მაინც. კარგი, წავედი და სანამ ჩვენთან გადმოხვალ, მანამდე მე რამდენიმე დღით გადმოვალ აქ. ხო, ვაიმე როგორ გამახარე, როგორ ძალიან მიხარია და იცი რა, სხვასაც გაურეკავ და გავაგებინებ, იმასაც გავახარებ, ხო? მიდი, გაახარე. ხო. ხო, მე ვარ. ირინა, ხვალ არა მოხვიდე ჩემთან. რა მათქმევინე კაცო, არ დამიგინდა ყურმი, არ და როგორ გაუხარდა, როგორ გაუხარდა? გაუხარდებოდა, აბა რა იქნებოდა. ამ ლექს რა ჭირს რატომ? მოვა, აი. გამარჯობა. გამარჯობა. ეს ახალია, ხო? რა? ქალბატონო, გაიცანით, ეს არის ჩემი არ არის საჭირო, მე ვხვდი ვინც არის. ფრიდო, ვინ არის ეს ქალი? მეზობელია, ქალბატონი ნუნო. არ არის საჭირო გითხარი, მივხვდი ეს ალბათ კიდევ ერთი შენი ქალბატონია, ხო? ვინ იყო? წინა ვინ იყო? ვინ იყო და რომ მითხარი მისამართი შეეშალაო? შენ რომ ატყუებ მე? არ მითხარი, ეხლა ესეც შინაურიაო. რა ხდება? რა ხდება? რა ხდება და არ არის ეს შენი საქმე. ჩვენი საქმეა ეს, როგორ მეცოდება შენი ცოლი შენ ხელს. ორი სიტყვა მათქმევინე. არ გაქმევინებ არაფერს, აი ეს შენი ჩემთან იყო შენი პერანგი და წავედი მე. რა? აუ მე გამახსენდა მაგარი გამახსენდა მე ხო? ერთხელ ვიხრჩობოდი ბავშვობაში. ვაიმე პაატა მართლა იხრჩობოდი რა მაგარია. აი იხრჩობოდი. ხო, ვიხრჩობ მოყვე? ხო? პაატა, ბატონო. ნახე რა მაგარი გოგოა. ვაიმე. მიდი მერე ლაშა, მე რას მეუბნები? მიდი ლაშა, მიდი მიდი. სად მივიდე ახლა გავისეინებ უბრალოდ და ეგ არის თუ. სად უნდა მივიდე? მომისმინე, ეხლა ეგრე არ მიხვიდე ლაშა, სისხლია, წყალში თავი მაინც ჩაყავი. ჩაყავი და ჩააწე. მიდი. ჩაყო არა ისა. ხო და გითხრათ, ბავშვობაში ვიხრჩობოდი. ხო და ვიღაცა მსუქანი ქალი დასურავდა იქვე. ხო და თავიდან კი არ უნდოდა რომ გადავეჩინე. არ უნდოდა რომ გადავეჩინა და ფეხს იქნევდა ეს, ესე იქნევდა ფეხს, გაიგე? აი ესე, აი ესე ფეხს იქნევდა ხო და ხო ის წყალში იყო მაშინ რა, მე ხო მე მაშინ მე წყალში ვიყავი ხო და არ უნდოდა ესე, მერე დაიწყო მიშველეთ, მიშველეთო, მიშველეთ, მიშველეთო და ავდექი და გადავერჩენინე, აბა რა ვქნა რა აი ეს გადავერჩენინე იქას ხო. რა კარგი ისტორია. აა ლაშა. აი რა ტყუილად ჩამყავი რა თავი რა. რატო რა ხდება? იცი სახეზე რას გავდა? კარგი ხო რა იყო რა. ეს ის არ არის შენ რომ მიფიქრე. არც ეგ. ეგ მით უმეტეს არა, არა, არა. აღარ გინდა რა ჟოზე? ჟოზე ვიღაა? ნამცხვარი. კარგი რა. წესიერად მაინც მოიტყვი. ჯერ არ შევრიგებულ ვარ და უკვე მიღალატე და მომატყუე. ჩემი სახელი აღარ ახსენო. მობრძანდით. ეს რა მიყავი? რა გიყავი? ეს რა გამიკეთე? ურიგდებოდი, ცოლს ურიგდებოდი და ეს რა გამიკეთე? ჩემი ცოლი იყო ეს. ვაიმე, შენი ცოლი იყო? დედა რა კარგი ქალი, რატო არ გამაცანი ფრიდო? ქალბატონო ნუ. მე ფრიდო, ქალბატონო ფრიდო, ვიცი ხა შენ გინდა სიბრაზე გადმოანხიო და დავიგდე ყური, შენ ეხლა უნდა წამოხვიდე სტურუებთან და იმას ისინი უნდა გამოლანცხო. მე შენ მარტო. და ისინი გალანცხე. მოდი, შედი, მიდი, მიდი, შედი, მიდი, მიდი. დედა რა და ვაიმე. ვაიმე, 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 აღარ შემიძლია თავი ტანჯი. რა არის რა 24 საფეხური რა ამბავია კაცო. ვაიმე. უფ. აი იტეხეთ, ვერ გადახტები, ვერ გადახტები. ვი, საიდან? მე აქედან? რას ქვია ვერ გადახტები? რა იციან ეხლა თეკლამ, ლაშამ და ელენემ, რა კარგი ეს რო დადგები და არწივით რო გაშლიფლებს, მერე უბრალოდ კამარას რო შეკრავ და რო მოემზადები და რო უნდა გადაეშვე და აი მე. არა, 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 პეტო, ძმაო, არა, გაანებე თავი, აქედან არ ჩახვიდე, რამე შარს არ გადაეყარო, ჩადი ისევ კიბეებით. მაგრამ აქედანაც რა ჩავა, კაცო, რა არის, რა სიმაღლე კიბე. შანსი არაა მე რო აქედან გადახვდე, შანსი არაა რა. არ მინდა აქედან რო გადახვდე იმ სიმაღლე, სანამ იქ ჩავა მთელი ცხოვრება თვალწინ გამიბერს, კიდე დრო დამრჩება კიდე ცოტა, არ მინდა. გამანებე თავი, არ მინდა. რა იტეხეს ეს, ვერ გადახტები, ვერ გადახტები. რა ხალხია, ვინ არიან ესენი კაცო? ამოდი, ამოდი, ამოდი. ამოდი. რა არის? რა არის, გაქეთ შანსი არ არის, რა. რას აკეთებ, ბატ? რას ვაკეთებ? ვერ ხედავ რას ვაკეთებ და ბოლთას ვცემ. ნუ ბოლთას რა, ბოლთუკას. რა შვებ, ბატ, ახდები? დამაცადე ლაშა, ერთი წუთი გადახვდები, ხო, გადახვდები, აბა რას ვარ? მოიცადე. არა, მე ვიფიქრე პატას ეშინია მეთქი და. რა მეშინია ლაშა, რას ლაპარაკობ? ისი მეშინია, რას ლაპარაკობ? მოიცადე, აბა გადავიხედები მაშინ. ისი მეშინია, მიდი გადაიხედე. მოიცა, ხელს მოვკიდებ რა. აი, გამისტრა გული რა. გაჩერდი. გეხოტები, არ შემეხო რა. არ შემეხო, ხო? არ შემეხო ლაშა, ერთი წუთი არ შემეხო. ძალიან ვთხოვ, არ შემეხო რა, არ მომეკარო. არ მომეკარო ლაშა. გეშინია ხო პაატა, გეშინია რა გასახკომის. რატო ფიქრობ მაგას? კი არა, მეშინია უბრალოდ სასაცილო არ არის, ისე ვიძახ, სასაცილოა რა, არ მომეკარო, რა, მეშინია. აა, მაგიტო იძახი ხო? ხო, კარგი, მიდი მაშინ გადახტე. აუ, არა ლაშა, მეშინია. აბა არ მეშინიაო? მეშინია რა, გადახტონის კი არ მეშინია, უბრალოდ იმ სიმაღლეზე სანამ იქ ჩავხტები, ჰაერში გავცივდები და არ მინდა. აჰა, ხო. ისე აქ დგომითად გაცივდები შენ. ხო, შეცდი. ეს ნაკსოვი ქუდი უნდა დაგეხურა. ხო, ხო. აი ეს არის სასაცილო, აბა ეს კი არა. აი აი სასაცილო, ა? კარგი რა ლაშა, გამანებე თავი. არ მინდა გეხოტები რა, ჩადი შენ და მეც ჩამოვალ აქედან. არ მინდა. მიდი ეხლა გადახტე. არ ვხტები ლაშა, გამანებე, წადი რა, დავრჩები მე აქ, რა გინდა, კაცო, დავრჩები. ვა, პეტო? არა, არ ხტება? ვერ. თეკლამ და დედამ დავიმბარეს, დროზე გადმოხტით სახლში წავიდეთო. აი, გესმის? დროზე წამოდითო, გადახტითო, სახლში წავიდეთო. ჩადით თქვენ და მე დავრჩები აქ ხედით დატყბები და მერე ჩამოვალ როგორმე, არ მინდა. რა ხედით დატყბები, პაატა, რეებს ლაპარაკობ ეხლა. მეჩქარება მეთქი გითხარი, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. მეჩქარება. აუ, რა საქმე გაქვს ეთი, მითხარი, აბა რა საქმე გაქვს? პაატა, გეხოცები, გადახტი ეხლა რა, გადახტი, თორე აი ხო ხედავ, ქვემოდან დაქცინიან. მე კი არ დამცინიან, შენ დაქცინიან, ქალაქიანი კაცი რო დგახარ ყოშკუაზე. ხო ხო. აა. დროზე თუ არ გადმოხტებით, ეს კოშკურა ლაშა ბიძასწორას ვერ გაძლევს და ჩაინგრევა. აბა კაი, ჰაი მე პაატა, აი შეხედე, ხო ხედავ, არც ისე ადვილი ყოფილა. მიდი პაატა. მიდი პაატა, მე შენი მჯერ. მიდი შენ ამას შეძლებ. არ მინდა, ლაშა ნუ მამხნევებ, ლაშა ნუ მამხნევებ, არ მინდა გამანებე. კარგი არ გამხნევებ. მიდი გადახტი პაატა. დაითვალე და გადავხტები. კარგი, დავითვლი და გადახტი. კარგი, მიდი. 1 2 და რა 2 და ლაშა რა 2 და 1000-მდე დაითვალე კაცო, ეგ დაიყო 999-ზე რა 2 და არ მინდა კაცო. კარგი რა პაატა, რა 999-ზე გეუბნები მეჩქარება მეთქი ძალიან დიდი საქმე მაქვს. გამანებე თავი ლაშა, არ ხვდები. ვა, ეხა გადახტი გადაგაგდებ. რა გადამაგდებ ის კი არა, რა ვის მე გადამაგდებ შენ. ო გეხოცები არ გადამაგდო ლაშა. ო ხო არ გადამაგდო გეხოცები რა. არ გადამაგდო, გეხოცები ლაშა მეშინია არ გადამაგდო რა გამანებე თავი რა არ მინდა. გადახტი მეთქი მეჩქარება ადამიანი ლაშა გამანებე ჩადი შენ თუ გინდა რა გინდა რატო ამოხვედი ნერვების მოსაშლელი რაც ამოხვედი ჩემი რა გინდა ვერ გავიგე კაცო. საქმე მაქვს და ჩადი მეთქი არ გადახტი გამანებე თავი. მეჩქარება. არ მაინტერესებს. წამოდი მაშინ ესე ჩავიდეთ მე არ მინდა გამანებე მე თვითონ ჩავალ არ მინდა ვაიმე არ მინდა გეხოცები ვაიმე მე ვაი. ესეც მაგარი ტიპია, ჩასვლა თუ გინდოდა რას ამოდიოდი და. ესე რა მაგარი ჩავიდა, ნახე რა სუხანია. გამარჯობათ. გამარჯობა. ჟოთას სამსხველი მაქვს შეკვეთილი წასაღებად მინდა. ხო. აუ სახლები როგორ მეცნობით? მადლობა. ჩემ მეზობელს გავხართ. რა გვარი? რა გვარი? ჩხეიძე, ჩხეიძე, ირაკლი, ხო? არა, ნია ჩხეიძე, რა ნაცნობი სახელი და გვარია. აა, ის მოდელი რო არის, თაკო ჩხეიძე, ალბათ იქიდან მეცნობით. ნინო ჩხეიძე, ხო, ხო. კი, აი მიწერია ნინო ჩხეიძე. ჩემ კი, მე ვარ, დიახ, მე ვარ. იცით რა არის? თქვენი შეკვეთა არ არის მზად, იმიტომ რომ ჟოზე, ხო, ჟოზე გადმოაგდეს აუზის კოშკიდან და წყალში პირდაპირ მუცლით დაეცა და ვერ. რა, ჟოზე? რა ხალხია, პროსტა გავგიჟდი, არავის გადაეკიდნენ მაგაზე. გავგიჟდი. არც ნამცხვარი მინდა. არა უშავს ქალბატონო, თქვენ არ ენერვიულოთ, თქვენ კი არა, ისეთ ვარსკვლავებს ვეუბნებით ხოლმე უარს, იმდენი შეკვეთა. ვარსკვლავები დადიან ჯოჯოს. კი, ეხლა ისეთი დრო არის, რომ არავინ არა, მაგრამ მერე შემოიარეთ და გაგაცნობთ ვინმეს. უი, რას? კარგად. კარგად, კარგად.